მე ვარ მაკო ოლომაძე, მხატვარი თბილისიდან. ბავშვობიდან დავიწყე ხატვა ძალიან პატარა ასაკიდან და ჩემი პირველი ნამუშევარიც კი შენახული მაგ ობობა. და მე აი რაღაც გაცნობიერებულ ასაკში უკვე იქამდე ხატავდი ესე და მე ვიცოდი ყოველთვის ვიცოდი რომ ხატვარი უნდა ყოფილიყავი და რა თქმა უნდა იყო რაღაც სირთულეები, აი მაგალითად რატომღაც საქართველოში იყო ესეთი მითი, რომ თუ მხატვარი იქნები, არ გექნება ფული, ხარ იქნები წარუმატებელი და აკადემიაში ჩაბარება რომ გადავწყვიტე. ჩემი ოჯახის წევრებს ეუბნებოდნენ, რომ მხატვარი რა, ანუ მოთხოვარი უნდა იყოს. და რაღაცა იყო ესეთი მოლოდინებიც. მაგრამ მე და არც ჩემი ოჯახის წევრები არ ვაქცევდით ყურადღებას და გავყევი იმ საქმეს, რაც ძალიან მიყვარდა. ყველა ნამუშევარში არის რაღაცა კონკრეტული იდეის, წინა იდეის გაგრძელება, რაც სერიებად არის და სიმბოლიკით არის დატვირთული, რაც ჩემ აზროვნების უნართან არის ძალიან მჭიდრო კავშირში. საერთოდ როგორ ფიქრობ, როგორ რაღაც ღირებულებების გადაფასება მუდმივი და ეს ფიქრობ, რომ იმდენად ხშირად მეცხლება ხოლმე ვიზუალური ენა, რომ ეს ზუსტად ეს არის მაგის საწინდარი. ინსპირაციას რაც შეეხება არის რა სხვადასხვანაირი, როგორც ფორმით, ისე აზრით. ხანდახან ან უფრო ხშირად რასაც ვაკვირდები არის ხოლმე, რომ აი რაღაცის ფიქრის დროს ჩდება რაღაც კადრი, რომელიც გადამაგ ტილოზე და არის ხოლმე ისეც, რომ როგორც გადამაგ მერე უღრმავდები რაში, აი რატო ეს და რატო ის არა. და მერე უფრო კარგად მაძლევს ხოლმე, ანუ ჯერ ხატავ რაღაც მომენტ შეგონთ, არის სხვადასხვანაირი მეთოდები მაგ. და მერე კარგად ლაგდება, აი რატო რა გავაკეთე და რას ნიშნავს. ანუ ინსპირაცია შეიძლება იყოს ისეთი უნიშნულო რაღაცა, რაც შეიძლება არ მიაქცია ყურადღება, მაგრამ აი როცა სახელოსნოში ჩამოვდივარ, აი ის უნიშნულო რაღაცა ყოფილა კატალიზატორი კონკრეტული ერთი შეიძლება სერიის. მოკლედ თავიდან რატომაც დაამბადა ავტოპორტრეტის დახატვის იდეა იყო, რომ მეგონა რომ ძალიან დიდი განსხვავება იყო, როგორ ხედავდი მე ჩემ თავს და როგორ ხედავდა გარე სამყარო. და ნუ სხვა ფაქტორებიც არსებობს, რატომ ხატავდა, ნუ რაც თქვი, რომ რაღაც განვითარების ჩემ თავს მტკიცებ რაღაცას ის, მაგრამ აი პირველი ავტოპორტრეტი რო გავაკეთე და სხვამ როცა ნახა, მითხრა რომ ძალიან გგავს. ანუ ეს უკვე იყო რაღაც კავშირი ჩემსა და გარე სამყაროს შორის, რომ არ არის თლად უფსკული ჩვენ შორის. ანუ ეს იყო მთავარი მიზეზი და ჩემთვის მე რამოდენიმე სერიაში რასაც არ უნდა ვაკეთებდე, თითო ავტოპორტრეტს ვაკეთებ ხოლმე, თან ყველა მგავს და თან არ მგავს. რაღაცა ახალი ემატება ხოლმე. გეგმები ზოგადად ესე რასაც დავგეგმავ ხოლმე მე, რატომღაც აი მაგას პანდემია დაიწყო, ყველა გეგმა ეს წელს ჩაიყარა. ხო, რაღაც როგორც ეს გეგმა, ну, რაც დაგეგმილია უკვე და რაც თითქმის უნდა, ანუ რამოდენიმე გამოფენა საზღვარგარეთ, გრანადაში მექნება წლის ბოლოს პერსონალური გამოფენა, რაც ჩემთვის ძალიან დიდი გამოწვევაა, იმიტომ რომ უფრო ქვეყანაში არ მქონია ჯერ პერსონალური გამოფენა და თან ჩემ კურატორიც მე უნდა ვიყო. და ზოგადად სასწავლოთ მინდა უცხოში წასვლა და ვემზადები, ანუ ეგ გეგმები არის ასე თუ ისე.